საჩარე ჭიათურის გუნდის ხელმძღვანელი ბარათ გეგუაძე აღმოჩნდა ერთ-ერთი მთავარი დამგეგმავი და შემსრულებელი იმ ამბის, რაც ძველით ახალწელს 13 იანვარს მოხდა საჩარეში. მაშინ 15-ამდე ახალგაზრდა ცემეს იმის გამო, რომ ისინი კანდიდატებდნენ ბიზინა ივანიშვილის სახელს და იყვნენ ქართული ოცნების მხარდამჭერები. პროკურატურაში შეგვაქვს მიმართვა ჩვენ მთავარი პროკურორის სახელზე, კონკრეტულად 13 იანვარს განხორციელებული ინციდენტთან დაკავშირებით, რომელიც განხორციელდა ქართული ოცნების მხარდაჭერების მიმართ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან. 13 იანვარს საჩხერეში რამოდენიმე ახალგაზრდა ცემის იმის გამო, რომ ისინი სკანდირებდნენ ბიზინა ივანიშვილის სახელს და ეცოთ ქართული ოცნების მაისურები, მათ გაუსწორდნენ კუდის თანამშრომლები. ამ ყოველთვის ორგანიზატორი იყო საჩხერე ჭიათურის კუდის უფროსი ზურაბ გებუაძე. შენ იმედოვნებ, რომ საქართველოს პროკურატურა შეძლებს მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური ძნელისაგან გათავისუფლებას და დაიწყება გამოძიება. რაც შეეხება დაკავებას, არავინ არ არის დაკავებული. დანაშაული ჩაიდინეს პოლიციის თანამშრომლებმა და კუდის თანამშრომლებმა და ისინი აგრძელებენ თავიანთ სამსახურეობრივი უფლება მოვალეობების შესრულებას.